ახლა კი რაღაც ვიდეო უნდა ჩავრთო, კარგად მოემზადეთ და უცხო ერთეაბი დრამინაც მიცხეთ. შეიძლება თავბრუსხვევის და გულისრევის შეგრძნება დაგეუფლოთ. მე ვარ მიშას თანაშემწე და მიმხმარე ახლა. სააკაშვილი არის სრულყოფილი პოლიტიკოსი, იმიტომ რომ მას გამარჯვებებიც უნახავს, წარმატებებიც უნახავს, მარცხიც ნახა და წარუმატებლობებიც ნახა და ფეხზე დარჩა მაინც. მიშას თანაშემწე ვარო? ჩემო მამლუქო, რა კარგი თანაშემწეები ყავდა ხოლმე? და ეს რა დაგბართნია, კაცო რა. შენ კი ჩემო გუბას სულ ტყუილად წვალო. რაც აღარ უნდა ქნა, იმაზე უარეს მაინც ვეღარ მოიწევ, რაც უკვე გაიჩალეჭ. არა და სულ სხვანაირი მახსოვ ხარ. რას ვიფიქრებდი ერთ დღეს იმასაც თუ მოვესწრებოდი, რომ შენ სრულ ყოფილ პოლიტიკოსად მოიხსენიებდი მამლუქს? არა, კი მესმის, რომ ეხლა ის მილიონი ისევ გინდა. მაგრამ ასე რო ავიღო ეხლა ხელი მორალზე და ზნეობაზე, მილიარდიც მექნებოდა უკვე ნაშოვნი. რაღაცას ვერ აკეთებ სწორად.